Batumi unikalur gamophenas maspinzelobs pirlad aqarashi TBC bankis sagamopheno darbashi kartveli mgosnisakagits eretlis piradi nivtebia tsarmodgenili. Ekspozitsia dges 6 saatze gaixsna misi datvalereba msurvelobs kidev erti qviris ganmalobashi sheetrebat. Gamophenis organizatori jurnalisti Godertzi Sharashe da gadatsema imedis gmirebia. Akaki Piradi Nivtebi Batumi, Akaki Teretlis Piradi Nivtebis Kamopenas Maspin Zlops, Sati, Satvale, Sangarisho, Durbindi, Aguanit, Erilebit, and Samositum Terlis, Hvatobit Niti, Romlebit, as Poeti Dam Terali, Pirada Sergeblobda, TBC Bank is Sagamopeno Darba Shigamo Ipina. ეს არის ძალიან მისი პირადი ნივთები, რომელიც აქამდე მხოლოდ ერთხელ გამოვფინეთ, ეს იყო თბილისში 2 წლის წინ და იგივე სათაური სახელწოდება ჰქონდა მაშინაც. მე ვიფიქრეთ, რომ გაგვეკეთებინა ასეთი პროექტის ფორმა მიგვეცა, რომ ემოგზაურა აკაკის პირად ნივთებს იქ, სადაც იმოგზაურა სიცოცხლეში აკაკი. ჩემი სურვილია, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა ნახოს ეს გამოფენა, იმიტომ რომ სხვა დროს მათ ამის შესაძლებლობა არ ექნებოდა და იმიტომ რომ მუზეუმს არ აქვს საექსპონატო დარბაზი და ამიტომაც ჯობია რომ ჩვენ ვიაროთ. გამოფენაზე წარმოდგენილი ნივთების უმრავლესობა მწერლის სახლ-მუზეუმის საცავში დაცული ექსპონატია. უნიკალურ გამოფენას ხელოვანები, მწერლის ქომაგები, ეთნოგრაფები და სხვა დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ. ჩაცმულობის ისტორიისთვის, ასევე ხელნაწერთა კულტურა და საერთოდ სამუზეუმო კულტურა, რომელიც მოიცავს ასე ვთქვათ არა მხოლოდ ერთი ოჯახის და წერეთლების ისტორიას, არამედ ეს არის უკვე ძირფასი და შეუფასებელი განძი, ასე ვთქვათ მთელი ერისთვის. ეს არის ძალიან საინტერესო. მნიშვნელოვანია, რომ აი ძალიან ბევრი ისეთი ნივთი, რომელიც ფაქტურად ჩემთვის და საზოგადოებისათვის უცნობი იყო, დღეს სამზეოზე გამოვიდა და ჩვენთვის ხელმისაწვდომი გახდა. გამოფენის სტუმრებს შორის აჭარის უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. მივიღეთ ჩვენ დიდი მონაწილეობა და დახმარება გაუწიეთ გამოფენის ორგანიზატორს, როდერტ შარაშიას, იმისათვის, რომ ეს გამოფენა ბათუმში ენახა საზოგადოებას. ეს ყველაფერი საცავებიდან არის ამოღებული. უნიკალური ნივთებია, ყველა უნდა ნახოს. გამოფენა აკაკი პირადი ნივთების საქველმოქმედო ხასიათსაც ატარებს. მნიშვნელოვანია ის, რომ 16 წლის წინ იყო აკაკი აქ და მაშინაც იყო ესეთი მისი შეხვედრა მოსახლეობასთან. მაშინ ბილეთები გაუყიდია და მე ამით ქართულ სკოლას დახმარებია და დღესაც ვინც ამ გამოფენაზე მოვა, კარებთან დგას სპეციალური ყუთი და ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს დავეხმარებით. აკაკი წერეთლის პირადი ნივთების გამოფენა აჭარაში რამდენიმე დღეს გაგრძელდება, შემდეგ კი მოგზაურობას საქართველოს სხვა რეგიონებში გააგრძელებს.